მოდი ახლა ვნახოთ, როგორ დავადოთ ობიექტს რაიმე ფერი. შემოვიტან სცენაზე მაგალითად კუბს, ოდნავ გვერდით გავწევ, ასევე სფეროს და ასევე შემოვიტან მაგალითად მაიმუნს, monkeys. ამასაც ისე ოდნავ გვერდით გავწევ. მაინც რო ეს დავარბილოთ და უხეშად არ ჩანდეს, მოდი მაიმუნისთვის შემოვიტან მაიმუნს დავამატებ subdivision surface. ავწიოთ მოდი 2-ზე. და ეხლა ეს ორი ობიექტი რაღაცნაირად უხეშად ჩანს, ამიტომ ორივეს ერთად მოვნიშნავ, დავაწვევი მაუსის მარჯვენა ღილაკს და shade smooth-ს, რომ ისეთი რაღაცეები არ ჩანდეს. როგორც ხედავთ, ჩვეულებრივად მაუსის მარჯვენა ღილაკი და shade smooth. და მოდი ავირჩიოთ რაღაცა ფერები ამათვის. ფერების არჩევა ხდება შემდეგნაირად. რომელიმე ობიექტს ვირჩევ, მაგალითად, მოდი ამიდან დავიწყოთ. ვირჩევ ობიექტს, შემდეგ აი აქ შევდივარ. შემდეგ ვაწვევი აი ამ ღილაკს და გამოვა შემდეგნაირი მენიუ. რადგანაც უკვე ამისთვის ავირჩიე ფერების დადება, ესეთი მენიუ მაქვს. ამისთვის ჯერ არ ამირჩევია და ცარიელია, როგორც ეს. მოდი ისევ ამას დავუბრუნდეთ. პირველი არის base color-ი, ანუ მთლიანად ამის ფერი. ეხლა თუ რაღაცეები შევცვალო, არაფერი არ მოხდება იმის გამო, რომ ეხლა ვართ viewport-ში. რადგან ეს გვიყენია პირველ ბურთზე. მეორე ბურთი ეს რგოლი არის უკვე viewport-ში, რომ დავინახოთ ფერები. ეს არჩეული გქონდეს. აი აქ base colors დავაწვევთ მაუსის მარცხენა ღილაკით, გამოვა ესეთი მენიუ, ამასაც დავაწვევით მაუსის მარცხენა ღილაკით, შუაში რომ რაღაც წერტილია და რაიმე ფერს ავირჩევთ, მაგალითად ყვითელი იყოს, მოდი. ეხლა იგივენაირად ვაკეთებ ამისთვისაც, ამ ობიექტს ვირჩევ, შევდივარ აქ, ამას ვაწყაბებ, შემდეგ ამას და მოდი იყოს მაგალითად მწვანე. და ეს იყოს მოდი ლურჯი. ანუ რაღაც ესეთი ფერი. მოდი ისევ ავირჩიოთ და რა მჭირდება ეხლა აქ. პირველი არის base color-ი, მეორე დამჭირდება მეტალიკი და მესამე roughness-ი, ჯერჯერობით მხოლოდ ეს სამი ტიპი გვჭირდება. მეტალიკი არის უბრალოდ მეტალის მაგვარი რო გახდეს ჩვენი ობიექტი. მოდი ეს ავუწიოთ, დავაწვევთ მაუსის მარცხენა ღილაკით და ავუწიოთ. ან ჩვეულებრივად დააწვევით და დააყენებთ ერთზე. ესეთი რაღაცა გახდა, მაგრამ ჯერჯერობით არ პრიალებს, იმიტომ რომ roughness-ი მიყენია default-ად 0.5-ზე. შემიძლია ეს დაუწიო 0-ზე და ესეთი გახდეს. ან მოდი იყოს 0.1-ზე მაგალითად. 0.05-ზე. ეხლა ეს ავირჩიოთ, იგივენაირად თქვათ მეტალიკს ავუწევ, roughness-ი დაუწიოთ. და მოდი ამას მარტო roughness დავუწიოთ და მეტალიკი არ გვინდა. მოდი მაინც მეტალიკი ავუწიოთ, ვნახოთ როგორი იქნება. და უკვე მართლა მეტალის მაგვარი გახდა. ესე მარტივია ფერების დადება.